Regionului განვითარებისა და ინფრასტრუქტურის ministris ინფორმაციით, საქართველოს მთავრობა რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან 180 მილიონზე მეტ ლარს დახარჯავს. Აღნიშნული თანხა საქართველოს ყველა რეგიონს მოხმარდება, გარდა ავტონომიური რესპუბლიკებისა. 2014 წელს ინფრასტრუქტურის სამინისტრო გეგმავს გზების, ხიდების, საკანალიზაციო სისტემების, ბაღების, სტადიონებისა და სხვა შენობების შეკეთებას. Ჯამში დამტკიცებული 430 პროექტი. Ჩვენ ამ პროექტების განხილვა დავიწყეთ 30 დეკემბერს და გასულ კვირას დავასრულეთ ამ პირველი ეტაპისთვის მიღებული პროექტები. Ჯამში 430 პროექტი დავამტკიცეთ და 125 მილიონი ლარი საქართველოს მთავრობის ბოლოს ყმაზე უკვე გამოიყო ამ პროექტების განსახორციელებლად. Პრიორიტეტები დგინდება არა უშუალო ჩვენს მიერ, არამედ პრიორიტეტული პროექტები მოდის ადგილობრივი თვითმმართველობებიდან. Da, akedan gamomdinare ჩვენთან ხდება პროექტების თავმოყრა, შესაბამისი გაანალიზება და რეგიონებზე, რეგიონულ განვითარებაზე მომუშავე სამთავრობო კომისია, რომელიც ჩვენი სამინისტროს გარდა სხვა სამინისტროს წარმომადგენლებსაც მოიცავს, სწავლობს ამ პროექტებს, იხილავს და შესაბამისად იღებს გადაწყვეტილებას პროექტების დაფინანსებასთან დაკავშირებით. David Narmanias თქმით, ტენდერების გამოცხადება დაგეგმილი პროექტების განსახორციელებლად უკვე დაწყებულია.